Rurdan da bine. Rurdan da bine. Hai, ha, musavol როგორ იქნება წეს, რა ფიქრობთ? ამიტი რა? როგორ პირი უჩაქია? აი, მოსავალს კარგი არის. ეკრება, ეკრება. კარგად არის. ეხილი კარგი. მოსავალი კარგი არის. უხვი მოსავალი კი. მოსხვი ფანაგვიანები წელი იქნება, მაგრამ რა ტიპის ტექნიკა ჭირდება თქვენ გარეთ? ტრაქტორი. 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 აღარ აკავთ. ამ პროგრამი პადოპრემი რომ მეპირადად ვისარგებლო. ვისარგებლო. კი, ყო გამოვიყვანე ერთი თვია რაც. ხო? ტრაქტორი. ტრაქტორი. კი, ამ პროგრამი. 70-80% დაფინანსება. 70-85% იყო სახელმწიფოს დაფინანსება. ტექნიკაზე ვიფიქროთ, შეიძლება მასი განვითარო 50-50-ზე იყოს, უფრო სწორი იქნება. 50% გრანტი იყოს, 50 ამ ხალხმა იშოვოს. არა? კი ბატონო, აუცილებლად გავაკეთე. კი ბატონო. წარმოიშ გაკეთეთ. ხო, ახლა ეს გაზაფხული იყო ცოტა. რა გაკეთება? ეს სათბური, ერთი სათბური გავაკეთე, აწარმოო საქართველოს დახმარებით, თან დაფინანსებით 20% ჩემი იყო და 80% მთავრობის. ხო, კარგია. დღეს და ქართში შევხვდით ფერმერებს, რომლებიც არიან პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული პროგრამის ბენეფიციარები. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩვენ ვახორციელებთ პროგრამას, რომლის ფარგლებშიც ვეხმარებით ფერმერებს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მოყვანისთვის საჭირო ხარჯების დაფინანსებაში. პროგრამის ფარგლებში თითოეული ფერმერი, რომელსაც გააჩნია არა უმეტეს 1.25 ჰექტარი მიწის ფართობი, მიიღებს 300 ლარის ოდენობით დახმარებას 1 ჰექტარზე გადაანგარიშებით. ფიქრობთ, რომ ფასების ზრდის მსოფლიო ტენდენციის ფონზე აღნიშნული დახმარება აუცილებელი იყო ფერმერებისთვის და დღეს უკვე 100.000-მდე ფერმერს დაერისხა ქულები და ისინი ეტაპობრივად იწყებენ ქულების ათვისებას და 300-ზე მეტ მაღაზიაში შეეძლებათ მათ შეეწყვიტონ ამ ბარათების მეშვეობით სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო საქონელი. რა თქმა უნდა, ძალიან წაადგება ეს სოფლის მეურნეობას, ყველა ფერმერს დახმარება დროული იყო, აუცილებელიც და რა თქმა უნდა, ახლა ეს ყველასთვის ეხლა მიდის ხნათვესა სოფელში და ეხლა უნდა გლეს დახმარება და ძალიან კარგი იყო, ყველას გამოადგება და ყველასთვის პატარა ბიძგია კიდევ წინ წასაწევად.